Așa, Adriani. Da, შესაბამისად თქვენი წვლილიც ამ მიმართულების განვითარებისთვის არის ძალიან საზოგადოებრივი სამართლებრივი ელემენტი, ინფორმაციო ოპერაციების კურსი თავდადება და შემდეგ გეუბნებათ ასევე რომ სამხრეთ განათლებაში ანისის სასწავლო ცენტრში დავასრულეთ ერთვიანი კურსი საინფორმაციო ოპერაციების მიმართულებით. კურსი ჩატარდა ჩვენი ბრიტანელი და ამერიკელი ინსტრუქტორების მხარდაჭერით. მასში მიზიდული იყო თავდაცვის ძალების და თავდაცვის სამინისტროს სხვადასხვა დეპარტამენტის წარმომადგენლები. ერთი თვის მანძილზე ჩვენმა სვენელებმა აიმაღლეს საკუთარი ცოდნა საინფორმაციო ოპერაციების მიმართულებით.